ასე გძინავს? არა. ნახევარ საათში ყველა ვიკრიბები ჩვენთან, მთელი კლასი და მობას გავიცებ, არ გვალოდინო. ნახევარ საათში იყავი ქვემოთ. ხო, კაი. რა შენ? მე აქ რა გინდათ? რა აქ რა გვინდა ბიჭო? უი. ეს კლასი წავიდა, წლები გავიდა, ჩაჭრა არ გვინდა და სწავლა თავიდან, ბარში ბარიდან დავნევ კასრიდან, დღეს ბოლოს არია და მღერი თავიდან. ეს კლასი წავიდა, წლები გავიდა, კაბები აფრინდა და ბაკეტი დაგვიდგა, დაშლა არ გვინდა, ვუბერავთ ღამიდან, დღეს ბოლო ზარია და მღერით თავიდან. რას მიკეთებთ? დაასხით გაშრა ყელი. სოლო ლაკი და აბანო თუბანი კლასში ღიღინებს და თან ყვება უბანი, მასწებს არ უშვებს და უკეტავს კარს, კიდია არ შემოუშვებ მე მას. ფეხბურთელი ბიჭია რა ფიზიკა და ქიმია, ესპანეთში ითამაშებს სოლე ეს არ შეგვიძლია, მასწებს თავაჭრობაში ზევით ქვევით ურლია, ცენტრალ სისმანის გარეშე კვირას არ ჩაუვლია. შემოვიდა სკოლაში ტელეფონი შემოაპარა, დაიწყო ღადაობები, მთელი კლასი დაყარა. ყოველდღე მუსიკის მოსმენით მასწები დაღალა, დღეს რეალის თამაშია და პროექტორი გაშალა. სკოლაში ყოველ კვირა 6 წლების ასპირანტია, მაგრამ მაინც კი კოლეჯის კანდიდატია. მანიაკია ფიფასი, დღე არის თუ ღამე, ჩემთან ერთად დუოშია, მოდი გავაფუჭოთ რამე. ჩვენი ორგანიზატორი სკოლის პრეზიდენტია, კლასის პრარაბია, მასწების კი ასისტენტია. წალკიში მისი სახლი წორუნების ობიექტია, სიაზები იმდენი ყავს, მოკლედ ავტორიტეტია. მობულავე ტიპია, კლასის რეივერია, მას ნაფსონები არ დოდო, პოკერის მასტერია, არ ფიქრობს 24 საათი მისთვის რო ბევრია, პეპრემა ხო იგულავებ, ეხლა მისი ჯერია. ცოტა ჩიუტია, ტიპიური სვანია, გაბასთული რო დადის ვერ ხვდება, კაი ხანია. მანქანების პროფია აკიდებული აქვს მანია, ვიქენდის გაправებით მთელი კლასი გადარია. სვანზე თუ მიდგარ საქმე ესაა პირველი, მთელ კლასს ეს ატარებს ჩაუსხი დიზელი. სულ აგვიანებს მასთან ბავშვები ველით, მოსმენის და ვერ გაგების აქვს სიგელი. ეს კლასი წავიდა, წლები გავიდა, ჩაჭრა არ გვინდა და სწავლა თავიდან, ბარში ბარიდან დავნევ კასრიდან, დღეს ბოლოს არია და მღერი თავიდან. ეს კლასი წავიდა, წლები გავიდა, კაბები აფრინდა და ბაკეტი დაგვიდგა, დაშლა არ გვინდა, ვუბერავთ ღამიდან, დღეს ბოლო ზარია და მღერით თავიდან. ყმაწვილებო, ვინც ბოლო გაჩუმდება, ის იტყვის სად ღეგრძელოს. ქუჩის გარდა სხვა ფეხსაცმელს არ იკარევს, პავილიონში პირველ ადგილს ის იკავებს, სკოლაში არ დადის, მაინც თავს იპრავებს, მოусვენ არია ამას აღიარებს. დილი გადაგაწერინებს რამე, მაგრამ გაერთო მის სახლშია წვეულება, სასმელების სახეობა, სუფრაზე დიეტურს ეძებს, არა აქვს მნიშვნელობა და ჩვენ ღადაობას ვერ ასწება რა გაეწყობა. ათოსანი გოგოა ყველა მისგან იწერს, ჩანთი დაატარებს ტვიქს, ბაუნსა და სნიკერს, სამართავში ჩაქჭის სიტყვა მოდის მაგარი, ზაფხულობით მოეძლებს თუ არ მიიღო ზაგარი. ციცილი თუ ატეხა იმ სხვევა ფანჯრები, პარიზული საღამო უნდა ქუჩაში ფრანგები, რო კითხო გაქანებული ფეხბურთის ფანია, მესი პედრი და გავი იცის, ეს ხო ამბავია. პრეზიდენტზე თუ ლაპარაკობ აქ მარტო სანდროა, არჩევნები მან მოიგო ყველაზე სანდოა, პრავა მაინც ვერ აიღო რანაირად ატარებ. აი ეხა უეჭველი, აი ეხა ჩავობალებ. კლასში როგორც წესი ერთი ასეთი ჩუმია, მაგრამ შესვენებაზე ბუფეტი არ გამორჩენია. ჩხუბზე დადის და უბერავს კერძოდ MMA. ქიმიკოსი ბიჭიცაა say my name. მოფარიკავე გოგოა სტაჟი შვიდწლიანი, ხმალს მოგიქნევს როგორც დარტანიანი, წყალს არ იკარევს თუ არა ცოტა გაზიანი და ნაბეღლავი ასპონსორებს შეკვრა ათიანი. ნიუ-იორკი, მაიამი, ჩიკაგო, ჰიუსტონი, ამერიკელია, მას არ აყავს პონი, დიჯეი ბიჭი როგორც სოლომონი, დაცხე მუსიკა, შექმენი ფონი. ეს კლასი წავიდა, წლები გავიდა, ჩაჭრა არ გვინდა და სწავლა თავიდან, ბარში ბარიდან დავნევ კასრიდან, დღეს ბოლოს არია და მღერი თავიდან. ეს კლასი წავიდა, წლები გავიდა, კაბები აფრინდა და ბაკეტი დაგვიდგა, დაშლა არ გვინდა, ვუბერავთ ღამიდან, დღეს ბოლო ზარია და მღერით თავიდან. ეს კლასი წავიდა, წლები გავიდა, ჩაჭრა არ გვინდა და სწავლა თავიდან, ბარში ბარიდან დავნევ კასრიდან, დღეს ბოლოს არია და მღერი თავიდან. ეს კლასი წავიდა, წლები გავიდა, კაბები აფრინდა და ბაკეტი დაგვიდგა, დაშლა არ გვინდა, ვუბერავთ ღამიდან, დღეს ბოლო ზარია და მღერით თავიდან.